ჩვენი სტუმარი ადამიანი, რომელიც უკვე ერთი წელი არ გამოჩენილა ეკრანზე. ყველასათვის უსაყვარლესი ნინო ჩხეიძე, შეეგებეთ. ალამაზად გამოიყურები ნინო, ძალიან ალამაზად. გიო, ნინო კი გამოიყურება, ნინო დაიკო ერთი წამი და მელოდე. გეყვეწები მანდ დამსვი რა. სად დაქცე? მეთქინა გიო წელი, ეხა ჯერ ერთი წელი იქ ვიყავი ფარდის უკან. არ გეყვე სკამზე დამსვი, მეც ხო შეიძლება რა. რა იყო? შენ რა პრეტენზიები თქარ დღეს რაღაცა? ასაკში ვარ გიო, მე როდის ხა მოვესწრები კიდე სკამზე? გეყვეწები დამსვი რა გიო. ანუ წამყვანი გინდა რომ იყო? ვიყო, რატო რა მეტყოლება? და გონია რომ ესე იგი მარტივია. ძალიან მარტივია. კარგი, მოდი მაშინ. აქედან მე აქე არ დამენახო, აქედან წამოდი, ახლა ხო. კარგი, მოდი დაჯექი აბა. როგორ ახარ ნინო? ვეცე რა გამოვიდა, მე დაბუთარო. როგორ ახ დედა რა кай ყოფილე? როგორ ახ ნინო? კარგია? ძალიან მაგარია და მიხედე საქმეს. ნინო, რა მაინტერესებს? ზოგადად, ანუ ქალებს ასაკს არ ეკითხებიან და მე რამდენი ახალი წელია ეს შენთვის რომ მითხრა? რომელი? 50-ამდე. დაიბნა, მე რო დამინახა. მერე მომღერალი ხარ, კომპოზიტორი, დიზაინერი. ძალიან ხერხულებს ვარ. არა უშავს, მე ვარ აქ თავარი, გინ ტრიბუნასთან ვიყო, გინ სკამზე, არ აქვს მნიშვნელობა, ანუ ვერ აგისამ შეკეთება. ეს მომაქცია ხოლმე, ყურად. ნახე? საით გავიხედო აღარ. შენ ხო ის საითაც მაგა იქეთ. ლამაზია იქეთ გაიხედე რა, მე მგონი აქეთ. და შენც რა გდაჭდე? ჰა? შენც რა? არა, აქედან და ნახოს ერთიმა როგორია, იძდომა ეს მარტივი როგორია. გასვი, კითხვა და მე. ხო, მე ვუსვამ, თუ მაცდი და ხელს არ შემისლი და ვუსვამ. არაფერს ხელს არ გიშალ გავშალე. მომღერალი ხარ, ნინო. კომპოზიტორი, დიზაინერი, შემდეგ წელს რა გაუნდათ ხო თოვლის ბაბუას კიდევ, რა ვიცი, ახლა მეტი. რა და მინდა რომ ჩემი ინსტაგრამი ავიდეს მილიონ ფოლოვერი მყავდეს. შენი ინსტაგრამი მინდა რომ ავიდეს მილიონ ფოლოვერზე. მოყვებით, ნინო. მოყვებ, მე ხო ისე. შენ ხო მოყვებ. მე სულ მოყვებ ინსტაგრამზე შენ და შესაბამისად მაგ პრობლემასაც მოვაგვარებ. უჰუჰუ, ბავშვები და. ვოლა, ასე არის. აი გადამოყვები ინსტაგრამზე. ხალის ძალიო ჩემი? ძალიან кай ყოფილი ეს ხალხი. ჰო, კი ბატონო, შენ. იქ ვაფშე სხვა გემოა. შენ 15 წუთში ნახე რა დაგემართება. ეს ახალწელს სად შეხვდი? წაღვერში თუ თბილისში? პარიზში. უფ, ოხ, გენაცვალე. პარიზში? არც წაღვერი, არც თბილისი, ესე იგი. ნუ არ წენოდა არც ერთს. გადაწყვიტე რომ პარიზში. გადაწყვიტე რომ წასულიყავი პარიზში. შენიერი არჩევანია. სხვათა შორის ნინო, მე უნდა უთხრა ჩემ ნინიკოს, ეხა მე უსმენ თქვენ სიმღერებს ბავშვობიდან. და მეტყობა ვიზუალზე კიდევაც. რატომ შენერად გამოიყურები? აბა რა გითხარი მე? იმ დღეს ნახე ვიღაც შემთხვევით, ქუჩაში რა სიმღერებს უსვენ, მე ვთქარი და ბიონსესო, ჩამომჭკნარი გოგ? გამხდარი. ჩამომჭკნარი ხა რა. მე აშაღერ ღაბაბი გინდა რა. ასე რა, კარგია? კაია ვიჩო. კარგია, ხო? აი რაც კაი ხა. დაბრუნდი შენ შენ ადგილას შემოჯიმიკო, დამსვიმე ჩემ ადგილას. ისე წამოდი ხო შენ? ხო და ერთ ორ წელიწადში კიდე დაგვსვამ ერთი ორი წუთით, კიდე არ იქნება პრობლემა. აი. კარგი? აი. ერთა რა კაი. მაგარი იყო ძალიან. კი ბატონო. შენ გეძა. ხო რა მოიგო ახლა? აქ ფუცლები რომ მოგიპარია რა ნამუსია მაგ. როგორ ახარ, მითხარი? კარგად, და ესე უკვე კარგად. ხო, ესე უკვე კარგად, მეც ისე უკვე. ხო, რა უხერხუსთან დისკომფორტი იყო იქ დგომა და ეს. რა ვიცი. ნინო, შენ და ლედი გაგას ერთხელ გეცვათ ერთნაირი კაბა, როგორც მახსოვს, ხო? არაერთხელ. არაერთხელ, ხო, სხვათაშორის არაერთხელ ჯაჯანიძეს და ჯენიფერ ლოპესაც მიათ ერთნაირ ტანსაცმელები სხვათაშორის. ეხა კაბა იყო თუ სხვა რამე, არ ვიცი, მაგრამ ერთნაირი იყო რა. შენი სახალხო რეაქციები მინდა შევამოწმო, ნინო. ხო. ანუ ეხლა მე გეტყვი სიტუაციას და მაინტერესებს შე როგორი რეაქცია გექნება რა. კი, მიყვარს ახალწე. კარგი, დავიწყოთ მაშინ, როგორ სახეს მიიღებ. როცა დაინახე, რომ მარტო ბოლოკია სუფრაზე. აი. როგორ შეიძლება ბოლოკი არ მოეწონა. კარგი. როცა ფეხებთან დაგიგდეს ყველაზე დიდი ასაფეთქებელი. აუ, მან კივი ვარ სასტიკად. როგორ? ოკეი, ბატონო, კარგია. როცა თოვლის ბაბუას შენი დამზადებული ქუდი ახურავს. აი მე, ნახე როგორ ესიამოვნა, რომ თოვლის ბაბუ დადის შენი ქუდი. და როცა მეკვლედ გელაგნოლიძე გესტუმრა. აი გამაგარია. ანუ გელა ეს რა იყო იცი? ოღონდ ეს ის არ მოვიდეს მეკვლედ და მე მივალო.
და მაგიტომ მოვიდა შენთან, ხები? ძალიან ეს ნუგაგი ხარდება. ზოგადად ახლა მეკვლეობაზე ჩამოვარდა, საუბარია გჯერა, ანუ მეკვლეობის მაგიის? კი. ხო, მე არ მჯეროდა, სანამ ეს არ შემოვიდა და დაარჩა და ვეღარ ვიშორებ, აკ და რა უნდა ხო აღარ ვიცი. თეატრი. ხო, ნუ აქ იყო და რა გინდა, გიო, რა გინდა, მართლა სირცხვილია, ბიჭო, ჩემებიც უყურებენ ამას, ას მლანძღავ. ჩემები რო უყურებენ, მიდო აქ ამას რეიტინგ, მე რამხელა განშტუება მაგ ეცე. გასმერჩი მე. მე ფეხი კარგი მაქვს, ახლა სახე ბევრად კარგი მაქვს, ნინო. მარა, ამას შეგა ა ფეხსაც არ უჩი. კი, არა, კაი გულის ბიჭი. ხო, კი. და კაი ფეხი. გაწონასწორებული, ჩამოყალიბებული შეგეძლო გეთქვა. კი, შინაგანად არის ძალიან კარგი ადამიანი. ისე ნუ შეგახედოს ღმერთმა, მაგრამ შინაგანად სასწაული არის. ნინო, კარგი, მორჩეთ ახლა იმას საუბარს. პარიზში დავისვენეო, ხო? წავიყავი ახლა რა, როგორი იყო პარიზი მოგვიყევი? სუფთა ბაღდადი. არა, თან. დაო. სუფთა ბაღდადი. დაო. სუფთა ბაღდადი, პარიზი. ხო, პარიზი სუფთა ბაღდადი. გამით. როგორი იყო პარიზი? კარგი, არაჩვეულებრივი. ხო, ანუ პარიზში ვიყავი, მე მონაკოში ვიყავი და ეს მოკეთ პატარა მოგზაურობა გამოგივი და საქართველოს მასშტაბით. კი ბატონო, ძალიან კარგი. გეგმავთ რამეს, გვაქვს რამეს, სულ გეკითხები ხოლმე ამას და სულ ახალ-ახალ სამბოხომერეს. კი, შეხეთშორის როგორც წინა წელს ვიყავი შეთანხმებაში ნიობენდის რეპერტუარიდან, ნიობენდით, ეს უკვე ჩანაწერი გამოვა და პლუს დავიწყე ახალ ალბომზე მუშაობა, მაგრამ აბსოლუტურად განსხვავებულია, იმიტომ რომ ნიობენდის სხვა პროგრამაა და აი ეს არის ისეთი როგორც ცხახმა შემიყვარა, ანუ ისეთივე. დღესაც მსგავს სიმღერა მოგიტანე. ვაიმე. ძალიან კარგი განწყობი, სპეციალურად ამ გადაცემისთვის დავაჩქარი, იმიტომ რომ ეს იმ ახალ ალბომში შევა, რაც გამოვა. კი, კი, კი და უკეთესად. ამას რა სჭირდება მეგობრებო?